ბექა კრიმინალი არ არის შეამსუბუქე მუხლები. საზოგადოების ერთი ნაწილი სახელმწიფოს ნარკოპოლიტიკის წინააღმდეგ კამპანიას იწყებს. Სოციალურ ქსელში ყოველდღურად ვრცელდება ახალი ვიდეორგოლები, რომლითაც საზოგადოებისთვის ცნობილი ადამიანები მარიხუანას დეკრიმინალიზაციას ითხოვენ. Მკაცრი ნარკოპოლიტიკის შედეგად 27 წლის ბექა წიქარიშვილს 7-დან 14 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. ნახოთ რეპორტაჟი. მე ვარ მარიხუანის მოხმარებელი, თუმცა არ მგონია რომ ამის გამო დასჯას მომსახურდება. 27 წლის ბექა წიქარიშვილი რამდენიმე დღეში გამამტყუნებელ განაჩენს ელოდება. იცის რომ მარიხუანას შეძენა შენახვისთვის 7-დან 14 წლამდე პატიმრობა ემუქრება. არ ვარ კრიმინალი და საჭიროებ იზოლაციას. ყველაფერი ბექას ვიდეოთი დაიწყო, თუმცა სოციალურ ქსელში მალევე ვიდეორგოლების სერია გაჩნდა. ბექა წიქარიშვილი არ არის კრიმინალი. ბექა არ არის კრიმინალი. შეამსუბუქეთ მუხლები. ამ მოწოდებებით და მარიხუანას დეკრიმინალიზაციის მოთხოვნით საზოგადოების ერთი ნაწილი სოციალურ ქსელში გაერთიანდა. ამაზე ადამიანის ციხეში ჩასვლა არის პირიქით დანაშაული. დანაშაულები დადიან გარეთ, როდესაც ამ დროს საზოგადოებისთვის აბსოლუტურად უსაფრთხო ადამიანები ცხედან ციხეებში. გადასახედია ეს პოლიტიკა ნარკოტიკებთან ბრძოლის ამ ქვეყანაში. დეკრიმინალიზაცია საზოგადოებაში ამ ადამიანების დაბრუნების უმნიშვნელოვანესი გზაა. კამპანია სოციალური ქსელიდან ქუჩაში ინაცვლებს. საზოგადოების ერთი ნაწილი სახელმწიფოს ნარკოპოლიტიკას უნივერსიტეტის პირველი კორპუსიდან პარლამენტის ყოფილ შენობამდე მსვლელობით გააპროტესტებს. მსვლელობა პარლამენტამდე და შეკითხვა, რამდენად ადეკვატურია სანქციები და უნდა მოხდეს თუ არა მსუბუქი ნარკოტიკის დეკრიმინალიზაცია. აზრი ხელისუფლებაშიც ორად არის გაყოფილი და საზოგადოებაშიც. უნდა ისჯებოდეს თუ არა კანონით მარიხუანას მოხმარება? ალბათ არა. უნდა ისჯებოდეს. რა თქმა უნდა, უნდა ისჯებოდეს. ეგ რომ მიუშვათ თავის ნებაზე უარესი ამბავი მოხდება. იმ ზომით რა ზომითაც ეხლა არის საჯარო ალბათ უნდა შემსუბუქდეს აუცილებლად. ხელისუფლება მარიხუანას მიმართ პოლიტიკის შემსუბუქებას ამ ეტაპზე არაპირებს. კანონის შესაბამისი მუხლი კი საკონსტიტუციო სასამართლოში უკვე გასაჩივრებულია. თუმცა კანონის სასამართლომდე ბექას სასამართლოა, რომელსაც ორივნის პასუხისგება სისხლის სამართლის კოდექსის 260 მუხლის წინაშე მოუწევს, რომელიც მარიხუანას შეძენა შენახვას და მოხმარება რეალიზაციას ერთმანეთისგან არ მიჯნავს.